იპოვეთ ყვითელი ბურთულის ამოღების ალბათობა ჩანთიდან, რომელშიც სამი ყვითელი, ორი მწვანე, ორი ლურჯი და ორი წითელი ბურთულა. მარგი, მოდი ახლა ნახოთ, დავწეროთ გამოსახულება, ანუ გამოსახულება კი არა, აღნიშნოთ ალბათობა პეთი. ინგლისურად probability და ამიტომ p, პეთი აღნიშნება ხოლმე. ყვითელის ამორჩევის ალბათობა, ესე იგი ყვითელის ამორჩევა. ეს არის ესე იგი ყვითელის ამორჩევის ალბათობა. იმისთვის რომ ეს დავთვალოთ, მოდი ჯერ ცალკე დავთვალოთ ყველა შესაძლო ვარიანტი. ახლა მოდი ვნახოთ, რა შესაძლო ვარიანტები გვაქვს. როგორც გვეუბნებიან, გვაქვს 3 ყვითელი, ამიტომ ესე იგი 1, 2 და 3 ყვითელი. მოდი ესე ვიზამ, ძიმებით გამოვყოფ. ასევე გვაქვს 2 წითელი, 1 და 2. მოდი გავაფერადებ კიდე სწორი ეს რაღაცნაირად უშნოა. 3 ყვითელი, 2 წითელი. შემდეგ 2 მწვანე, 2 ლურჯი. 2 მწვანე. ესე, ცოტა უშნოთ ხატავ, მაგრამ მაპატიებთ იმედი. და 2 ლურჯი. 1 და მეორე. ესე იგი ეს ახლა რაც დავხაზე. არის ცოტა უკეთ ვცდი. ეს არის ხდომილებათა სივრცე. ხდომილებათა სივრცე ცოტა ისე ჟღერს სერიოზულად, მაგრამ სიმდვილეში უბრალოდ ეს გულისხმობს იმას, რომ ეს არის ყველა შესაძლო ვარიანტი, რაც კი შეიძლება მოხდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. Ну, მოხდენა არის ამორჩევა რისი ბურთულის, ხო? ბურთულის, ამიტომ აქ გვაქვს უბრალოდ ყველა ვარიანტი, რანაირი ბურთულა შეიძლება ამოვირჩიოთ. ხო, მოდი გადავთვალოთ, რამდენი არის სულ ეს, ანუ რამდენი ასეთი ვარიანტი არსებობს. 1 2 3 4 5 6 7 8 9. ესე იგი, გვაქვს 9 ვარიანტი სულ, იმიტომ რომ 3 არის ყვითელი, 2 არის წითელი, 2 ლურჯი, 2 მწვანე. ესე იგი, სულ გვაქვს 9 ვარიანტი, ამიტომ, ну, ალბათობა წილადის სახით ჩავწეროთ, ქვემოთ გვექნება ყველა შესაძლო ვარიანტი, აი, რაოდენობას აღნიშნავს ეს, ამიტომ რაოდენობა რომ არ დავწერო, ამას წერ ხოლმე, რაოდენობა ყველა შესაძლოს ამ ვარიანტის, ყველა შესაძლო ვარიანტი. ხოლო ზემოთ გვექნება ის, რაც გვინდა რომ მოხდეს. ამ შემთხვევაში არის ყვითელი ბურთულის ამოღების ალბათობა, ხო? ამიტომ ზემოთ უნდა იყოს ყვითელი ბურთულის ამოღების ვარიანტები. ყვითელი და მე აღარ გავგრძელებ. კარგი, ესეთი რამდენია? 1, 2 და 3. სულ არის 3. გამოდის რომ 3 შემთხვევა გვაწყობს 9-დან და ამ 3 შემთხვევაში ყვითელი ბურთულა ამოგვია. 3/9 არის ესე იგი ალბათობა, რაც შეგვეძლო ცალკე კიდე გაგვემარტივებინა და იქნებოდა 1/13, იმიტომ რომ 3/9 იგივე რაც 1/13. ესე იგი, რა გავაკეთეთ, ზემოთ დავწერეთ ის ვარიანტები, რაც გვაწყობს ყველა შესაძლო ვარიანტიდან და ეს ვარიანტები სულ 3 ცალი არის, ხოლო ქვემოთ, ანუ ნიშნულში დავწერეთ ყველა შესაძლო ვარიანტი და ასე გამოთვალეთ ალბათობა.